16 აგვისტოს ზღვაში დაკარგული ორი სამხედრო მოსამსახურის სამზებრო სამაშველო სამუშაოები ამ დრომდე გრძელდება. გონიო სანაპიროზე მყინთავები ერთმანეთს მორიგეობით ენაცვლებიან. ოჯახები მინისტრ ლევან იზორიას დანაპირების შესრულებას ელოდებიან, რომელიც მინისტრმა შემთხვევიდან მეორე დღეს მისცა. კერძოდ იპოვნიან დაკარგულ ჯარისკაცებს და მომხდარი შესახებ გამოძიების შედეგებს პირველებს აცნობდნენ. მიმდინარე სამზებრო სამუშაოებით ოჯახი უკმაყოფილოა. მოითხოვენ პროცესებში საერთაშორისო მყინთავები ჩაერთონ და სამზებრო სამუშაოები არა მხოლოდ გონიოს, არამედ შავი ზღვის მთელ საკვადორიაზე აწარმოონ. ნატოს ხომალდი დღეს თურქეთის ქალაქ ხოფაში გავიდა, იგი სამზებრო სამუშაოებისთვის საჭირო მასალით აღიჭურვება და ბათუმში დღესვე საღამოს 6 საათისთვის დაბრუნდება. იმ შემთხვევაში, თუ ხომალდი ამ დროისთვის უკან არ დაბრუნდება, იაგო შარაძის ოჯახის წევრები და ახლობლები გზის გადაკეტვას აპირებენ. მე ვიცი რომ ჩემი შვილი არ არის დამნაშავე და ჩემი შვილი უსამართლობას, უყურადღებობას შეეწირა. გემი ჩამოვიდა შემპირდენ სამ დღეში ვნახავთ. დღეს საერთოდ არავინ არ მუშაობს. გემი წასულია. ორი სამი კაცი ჩაყვინთავს ამოვა. მე ორი კაცი ეს არ არის შვილო საკმარისი. შავი ზღვა არ არის პატარა მდინარე. ეს არის ზღვა სარფიდან ფოთში ჩასვლამდე და მეტი. აქ უნდა გრუპებად ვადალაზებმა რომ იმუშავენ. მე მინდა დახმარება ვითხოვ რომ კომერციული იქნება თუ ასოციაცია იქნება თუ დაქირავებული ვადალაზები ამუშაონ შვილო და შვილი მინახონ. იმ პარამეტრზე მაშველი ძალები უნდა ყოფილიყო. რომ ყოველ შემთხვევაში რამე რომ მომხდარიყო, ის უნდა შველო და აქეთ ნაპირზე სასტრაფო უნდა ყოფილიყო, აი ასეთი გაშლილი კარავი უნდა ყოფილიყო, ცნისთვის უნდა ყოფილიყო მომზადებული, აი ისეთი რაფიცი ნამდვილად მომზადებული. ჭოროხის პირზე გასული არიან და აგრძელებენ სამძებრო ოპერაციას, მაგრამ ჩვენ აქედან ვერ ხვედავთ რას აკეთებენ. გადიან, გამოდიან. იმედი არაფერი არ არის. ერთადერთი იმედი არის, რომ გემი უნდა შემოვიდეს.